მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო და საყვარლებო. სულ მალე ახალი 2025 წელი მოვა. მინდა რომ ყველას ულევი ბედნიერება, ჯანმრთელობა, ცხოვრებაში წინსვლა, ყველა მიზნის და სურვილის ასრულება გისურვოთ. ახლა კი მინდა რომ ჩემს ძალიან კარგ მეგობარს, 5 წლის ანდრიას გავესაუბრო, რომელიც ვიცი რომ ძალიან ელოდებოდა ახალი წლის მოსვლას და თავის მეგობარ სანტასთან შეხვედრას. ანდრია, მე შენზე ძალიან ბევრი რამ გავიგე. მათ შორის გავიგე, თურმე უნიჭიერესი ბიჭი ყოფილხარ. ვიცი რომ ძალიან ბევრი ლექსი იცი ანდრია, თუმცა თხოვნა მექნება, რომ კიდევ უფრო მეტი ლექსი ისწავლო. ძალიან ბევრი საინტერესო წიგნი წაიკითხო. არ გამოგრჩეს.